დაარსა თბილისი? ვახტანგ გორგასალმა. ვახტანგ გორგასალმა. ვახტისა ფარნავაზმა. ფარნავაზმა რო აღმოჩინა ეგ ვიცი. ვახტანგ გორგასალმა. ვახტანგ გორგასალმა. ვახტანგ გორგასალმა. ვინ იყო ვახტანგ გორგასალმა? მართალი მაინც. თბილისი ვინ დაარსა? ჰა? თბილისი ვინ დაარსა? არ ვიცი, სომეხი ვარ მე. ვახტანგ გორგასალმა. ვახტანგ გორგასალმა. ვინ იყო ვახტანგ გორგასალმა? მეფე. მაგან დაარსა თბილისი, ხო? როგორც ვიცით. ვახტანგ გორგასალმა. ვახტანგ გორგასალმა. აუ თაღმაშენებელი. ვახტანგ გორგასალმა. ამან ეპეთავია. შოთა რუსავს არ დაუარსებია. გორგასალმა დაარსა მეხუთე ძო ანუ ხო მეხუთე საუკუნეში. ვახტანგ გორგასალმა. ვახტანგ გორგასალი. თბილისი ვინც იპოვა ხო? მუშაობ მაცადეთ რა. ვახტანგ გორგასალმა. ვახტანგ გორგასალმა. ვინ იყო ვახტანგ გორგასალი და თბილისის დამაარსებელი? ლეგენდას მოუყვე? მოკლედ ვახტანგ გორგასალი, რომელიც ანუ იმყოფებოდა მის ფრინველთან ერთად, მიმინოსთან ერთად, აი ნადირობისას მისი ფრინველი ჩავარდა თბილ წყლებში, ანუ აქ თბილისთან და მას შემდეგ თბილისის დამაარსებლად ვახტანგ გორგასალია წოდებული და ამ ქალაქს ტიფლისი დაერქვა.